რაც შეეხება ჩვენ ექსპედიციას, პირველ რიგში ძალიან ისეთი საპასუხისმგებლო რეალურად მისია გვაკისრია გიორგი გოცირიძეს, ბიძინა გუჯაბიძეს და მე. და არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ ეს ეხება პირველ ქართულ ექსპედიციას, რომელიც უნდა წარიმართოს სამხრეთ პოლუსზე. ძალიან ისეთი საინტერესო ექსტრემალური გამოუკვლეველი ბოლომდე და არის ესეთი თემა, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იქედან ჩამოტანილი გამოცდილება, ცოდნა, პრაქტიკა უნდა გავუზიაროთ აქ ჩვენს თანამემამულეებს, ჩვენს ახალ თაობას. ამ ყველაფერში ჩემი როლი არის ის, რომ უნდა გადავიღო ეს ყველაფერი, ფილმი გავაკეთოთ, კომუნიკაცია გვქონდეს სოცმედიაში და ყველამ გაიგოს თუ რას ვაკეთებთ. თან იქნება პირველი ქართული ექსპედიცია და ქართული დროშა აფრიალდება სამხრეთ პოლუსზე. ეს ჩვენი ექსპედიცია არის რაღაცა მიქსი, ყოფილვან ქართველები პოლუსზეც, იმ მწვერვალზეც, რომელზეც უნდა ავიდეთ, ეს არის ყველაზე მაღალი წერტილი ვინსონი, მაგრამ ამის მიქსი ის რომ ჯერ ახვიდე ვინსონზე მწვერვალზე და შემდეგ ამ მწვერვალიდან თეხით გაეშურო სამხრეთ პოლუსზე, ქართველებს არ გაუკეთებიათ, არა მარტო ქართველებს, 150 ადამიანამდე არის, ვინც ეს შეძლო.